Бавшта датуи საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საგურამო შეზღუდული შესაძლებლობის კონე ბავშვთა და პირთა დღის ცენტრში იალონი ღია კარის დღე იმართება. ძველ სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ დაათვალიერონ ბავშვების ნამუშევრები და მათთან ერთად ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობაში. ხელნაკეთი ნივთების გამოფენა და სხვადასხვა ღონისძიება იმართება მცხეთაში. შეზღუდული შესაძლებლობის კონე ბავშვთა და პირთა დღის ცენტრში მომავლის რწმენა. Ივნის ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით საგურამო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა და პირთა დღის ცენტრში იალონი ღია კარის დღე გვაქვს. დღეს 12 საათიდან 5 საათამდე დაინტერესებულ პირებს ექნებათ შესაძლებლობა მობრძანდნენ, გაეცნონ ჩვენი ბავშვების აღსაზრდელების ნამუშევრებს, მათთან ერთად ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობებში, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვახორციელებ დღის ცენტრის მომსახურების მიწოდების პროცესში და ჩვენი მხრიდან მათ გავუმასპინძლდები ჩვენი ახსაზრდელების მიერ მომზადებული გამაგრილებელი სასმელებით. ამ დღესთან დაკავშირებით მოვაწყეთ გამოფენები ბავშვების ხელით დამზადებული ხელნაკეთი ნივთებით. მიმდინარეობს ღონისძიება, ბავშვების ცეკვა, სიმღერები, გართობა და ასე შემდეგ. და ეს ბავშვების დღესთან დაკავშირებით, აი ეს ბავშვების გულის გასახარად ჩავატარებთ აი ამ აქტივობებს. მოვედი დღეს ხეთის დღის ცენტრში მოვინახულეთ ჩვენი პატარები. მიულოცეთ დღევანდელი დღე, ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღე, მოუტანეთ ტკბილეული საჩუქრები და მათთან ერთად უნდა დავესწროთ ღონისძიება, სადაც წარმოდგენილი იქნება მათი ნაშრომები, მათი ნახატები და მათ მიერ იქნება შესრულებული ქორეოგრაფიული დადგმები და მსგავსი ღონისძიება.